Arcano Bunepshi da Pixirabul Darhoebs, that how is Superli Ganitara Bisada Uplebebis, that Swiss organizes Armamad Genelma, Eliso Janashem Trasbriping Gamartam. Ignomer Pirvelu Banshiak with the Bodas Archeno process, Missigans had a bit Missmitsamis procedure and Telly Gitar Hoe between Dinarobda. Eliso Janashi records how the Commissis, Erepsis, Salcos, Administratis, Armamad Geneps, Tamkurablis, Canonit, Minichabuli, Upleba, Movaleo Babis, Halshashashia, Dana Sholeps, Ambops from Miss Mirshet Genelitz, Hrasachi, Riden Salcom, Artsertier Dagma Opula. Ჩანაში ეს განცხადებით უბანზე, სადაც იგი დამკვირვებლის სტატუსით იმყოფებოდა კომისია თავმჯდომარის ოჯახის წევრებითა და ახლობლებით იყო დაკომპლექტებული, რომლებიც მის მტკიცებით მის მიმართ გადამეტებული აგრესიულობით გამოირჩეოდნენ. ასე იყო უამრავი დარღვევა, მათ შორის მე 9 დარღვევა დააფიქსირე. იყო ყალბი პირადობის მოწმობები, შეილახა ჩემი როგორც დამკვირვებლის უფლება, ასევე შეილახა 31 მაის საჩვენებლის განხილვისას. Radgan მიმაჩნია რომ მე მქონდა კანონიერი უფლება რომ იმეცა კომისიისთვის განმარტება ჩემი საჩვენებლის შესახებ, რის უფლებაც ბატონმა ზაალკუჭუხიძემ არ მომცა, ის იქცეოდა საკმაოდ არადეკვატურად ამასთან და მე მოვითხოვე მისი ალკოტესტზე შემოწმება. Დაურეკე პოლიციას, მაგრამ პოლიციამ რეაგირება არ მოახდინა. Სხდომაზე ესწრებოდა ერისო ჯანაში, ეს ყველა საკითხები ჩვენთან ვიხილეთ. Ყველა საკითხი იმჯერა კომისიამ, რომელიც დასაკმაყოფილებელი იყო ის საკითხები მას დაუკმაყოფდა, ხოლო რომელიც არ იყო დასაკმაყოფილებელი, მასზე თქვა ვარ. Რაც შეეხება ჩემ ნასვამობას, არავითარ მდგომარეობა, არავითარ ნასვამი არ ყოფილა, უბრალოდ ორი ღამის უძნარი ადამიანი ცოტა დაღლილი ვიყავი და შეიძლება ეხლაც ისე გამოვიყურებოდი, მაგრამ ეს უბრალოდ მუშაობის ბრალია. Ჩვენ ახლა 24 საათიან სამუშაო რეჟიმში ვართ, რომ ეს ყველაფერი ნორმალურად დამთავრდეს. მას შემდეგ, რაც ახლა დარჩეული საკრებულო